ხელიკვირა ველოდები მზეს. ყოველდილას ლურჯისე ამატრობს. სხვა თუ არა მე გიპოვი დღეს. მე ხომ შენი მოფერება მათბობს. მთელი კვირა ველოდები მზეს, მზესთან ერთად ულამაზეს ასულს. მთელი ხამე შენი დარდი მდევს და ფაქიზად ვეფერები წარსულს. მთელი კვირა ველოდები მზეს, ჩემს გულში რომ უშენობას წაშლის, ვიცი, მაინც შემიბრალებ დღეს და მზესავით გამიღიმებ მაშინ. მთელი კვირა ველოდები მზეს, ყოველდილას შენსკენ ფიქრებს ვგზავნი, შენთან ერთად დავიღალე მეც, ვიკარგები როგორც უცხო მგზავრი, მთელი კვირა ველოდები მზეს. ყოველდილას შენით ვიკლავ წურვილს, შენ თუ არა მე გიპოვი დღეს, მე მზე მითმობს უშენობის სურვილს, მთელი კვირა ველოდები მზეს. ყოველდილას შენი სუნთქვა მესმის, შენი ფიქრი ძველებურად მდევს, ყოველდილას მაინც თავზე მესხმის. მთების იქით მიმალულა მზე, ყოველდილას ველოდები სახლში. სხვას თუ არა მზეს ვიპოვი დღეს და სიყვარულს უსასრულოდ გავშლი.